წლიანი დაბრუნდა სტუმართან ერთად ეთერში დავით ბერძენიშვილი უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს რესპუბლიკელთა ახალი სტრატეგია საომშვიდობისა ბატონ დავით ეს იქნება ჩვენი საუბრის მთავარი თემა დღეს მოგესალმებით რამ გაგიჩინათ სურვილი რომ გეთქვათ თქვენი პარტიის წევრებს შემდეგი რამ საკუთარი იდეოლოგიის მიხედვით პოზიციონირება რა ანსხვავებს დღეს კოალიციაში შესულ პარტიებს რაში ჭირდება რესპუბლიკურ პარტიას რა კონკრეტულ სეგმენტებში საკუთარი იდეოლოგიის მიხედვით პოზიციონირება რაში წარმოთქვა სხვებს მოგესალმებით რესპუბლიკურმა პარტიამ 26 ოქტომბერს სამთვიანი ძალიან ხანგრძლივი ინტენსიური მსვლელობის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება მომდევნო ორი წლის პოლიტიკური დღესასრულის თაობას ჩვენ რესპუბლიკელები ჩვენს ინიციატივასთან დაკავშირებით უნებრივია საზღვრავთ თავად პოლიტიკურ დღესასრულს შესაბამისად ამ ინიციატივასთან დაკავშირებით საინფორმაციო დღესასრულსაც ამ კონკრეტულ თემაზე რესპუბლიკელები ვსაზღვრავთ რესპუბლიკელებმა აღწერეთ ვითარება გავაანალიზეთ ანუ თქვით რა რაში რა მდგომარეობაშია დღეს ქვეყანა ამის შემდეგ როგორც ინსტრუმენტი როგორ უნდა გაუმჯობესდეს ურთიერთობა ვილაპარაკეთ სპეციფიკური კოალიციის ევროპული ყაიდის კოალიციაზე მოწყობის თაობას ანუ ჩვენ გვაქვს ვითარება რომ ორი წლის განმავლობაში ძალიან წარმატებულად რესპუბლიკური პარტია ჩვენს პარტნიორ პარტიებთან ერთად ივანიშვილის კოალიციაში გაართვა თავი იმ დროინდელ ამოცანებს უპირველეს ყოვლისა ეს ხო კოჰაბიტაციის საკმაოდ რთული პერიოდი რესპუბლიკელების განსაკუთრებით დავით უსუფაშვილის წვლილი მნიშვნელოვანი იყო იმ პერიოდის ძალიან კარგად მშვიდობიანად კვალიფიციურად გავლაში იყო ორი ძირითადი ორიენტირი 2014 წლის ზაფხული ეს იყო ასოცირების ხელშეკრულება და ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების კარგად ჩატარების შემდეგ სრულად ნათურად გამოჩნდა რომ დამთავრდა პირველი ნახევარი პირველი ეტაპი კოალიციის საქმიანობისა კოალიცია შეიქმნა ძველი ხელისუფლების წინააღმდეგ და მის დასამარცხებლად ივანიშვილის ფაქტორი იყო გამსაზღვრელი და ჩვენ მნიშვნელოვანი სრული ყველა პარტიამ შევიტანეთ ამ ამოცანის გადაწყვეტაში როდესაც მთლიანად მანდატი სახელისუფლებო როგორც ცენტრალურ ისე ადგილობრივ დონეზე საპრეზიდენტო და თვითმართველობის არჩევნების შემდეგ მიიღო ჩვენი ამომრჩევლის საზოგადოებისგან კოალიცია ქართულმა ოცნებამ ამ დროისთვის ბუნებრივია ახლა ჩვენ ორიენტირებული ვართ მომდევნო ორი წლის განმავლობაში იმაზე თუ დაძლეული წარსული დავამთავრე ჩვენ ეს თემა აი როგორ ბატონ დავით მოდით გადავიდეთ კონკრეტიკაზე უკვე მნიშვნელოვნად რას სთავაზობთ კოალიციას ცოტათ მოგავს ამიტომ უნდა რომ რაციონალურად გამოვხატოთ ხო მე მეტად ლაპარაკობ რა ვითარებაში ვართ და ანალიზი რომ მნიშვნელოვანია რომ ისეთი ღიმილის მომგვრელი ვერსიები არ მოვისმინო როგორც ერთმა საინფორმაციო საშუალებამ ვახტანგ ხმალაძე დანიშნა განსაკუთრებულ ქორად რესპუბლიკურ პარტიაში ამიტომ ლაპარაკობ მე ამაზე ჩვენ დავინახეთ რომ არის ნარჩენი მოვლენები არის ახალი გამოწვევები ჩვენ დავინახეთ რომ ინსტიტუციური განვითარება ჭირდება ჩვენს ხელისუფლებას ძალიან კარგია რომ ჩვენი ინიციატივა და გუშინ პრეზიდენტის ავლაბრის სასახლეში და ესეც მნიშვნელოვანია უშიშროების საბჭოს შეხვედრა პრემიერის და სხვა პირების მონაწილეობით შედგა ეს პარალელური პროცესებია პრეზიდენტი არც მტერია და არც მეგობარი პრეზიდენტი ინსტიტუტია და კარგია რომ ინსტიტუციონალიზაციისკენ ნაბიჯი გადაედგა იმიტომ არც საკანონმდებლო არც აღმასრულებელი და არც სასამართლო ხელისუფლება არ არის პრეზიდენტის გარეშე ფუნქციონირება ეს ჩვენი კონსტიტუციით განსაზღვრულია ახლა რა შეიძლება ჩვენ შეთავაზებას და აქვე მინდა კითხოთ ვიდრე დაიწყებთ ამაზე საუბარს შეთავაზება იყო პირდაპირ ღია თუ შეთავაზება თქვენ წინასწარ გააცანით კოალიციას და შემდეგ გაასაჯაროვეთ ანუ მათთვის ეს სიურპრიზი იყო თუ არა გაცილებით უფრო ტევადი დოკუმენტი გაცილებით უფრო ტევადი დოკუმენტი ოქტომბრის დასაწყისში
ბუნებრივია გადაცემული აქვს კოალიციის პოლიტიკურ საბჭოს. ჩვენ ვართ ძალიან პასუხისმგებლიანი პოლიტიკური ძალა. ათეული წლების განმავლობაში რესპუბლიკური პარტია იცავს თამაშის წესებს. ჩვენ ვართ პროგრესზე, თავისუფლებაზე, დემოკრატიაზე ორიენტირებული პატრიოტული ძალა. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენი ინიციატივის თაობაზე უფრო ვცლად, ვიდრე საზოგადოებისთვის გასაგები დოკუმენტი გამოქვეყნდებოდა პოლიტიკურ საბჭოში გადაცემულია, უკვე თითქმის სამი კვირა მიმდინარეობს, ძალიან სერიოზულად მიმდინარეობს, ყურადღებით აკვირდებიან ჩვენი პარტნიორები ჩვენ შეთავაზებს. რას ვთავაზობთ ჩვენ? როგორც ინსტრუმენტს არსებული გამოწვევების დასაძლევად. ჩვენ ვთავაზობთ კოალიციურ შეთანხმებას ან შეთანხმებას კოალიციაში. შეთანხმება კოალიციაში, ეს ნიშნავს მნიშვნელოვან საბაზო საკითხებზე, ან მაგალითად ჩვენს მანიფესტზე, საარჩევნო პროგრამაზე და ასე შემდეგ, აი ამ საბაზო საკითხებზე დაფუძნებულ ცალკეულ კონკრეტულ შეთანხმებებს ან ვერ შეთანხმებებს. ამიტომ თითოეული პარტია საკუთარი იდეოლოგიის და შეხედულების შესაბამისად ცალკეულ საკითხებზე თავად იქნება ინიციატორი, კენსუხნის ისე როგორც ვთქვი საჭიროდ, და იქნება დიდი მცდელობა, რომ კოალიციის პოლიტიკურ საბჭოში იყოს რაც შეიძლება მეტი შეთანხმება, ვიდრე შეუთანხმებლობა. ან მეორე გზა, ეს არის ჩვეულებრივი აპრობირებული ევროპული სტანდარტი, ეს არის კოალიციური შეთანხმა. აი უკრაინაში დამთავრდა არჩევნები და პრემიერის და პრეზიდენტის პარტიები გავიდნენ პირველ მეორე ადგილებზე და მათ შორის მიმდინარეობს ამჟამად მოლაპარაკებები კოალიციურ შეთანხმებზე. 36 კანონ პროექტი შესთავაზა პრემიერმა იაცენიუკმა პრეზიდენტ პოროშენკო. აი გაჩნდა ბუნებრივი და ლოგიკური შეკითხვა. როგორც შეთანხმებებზე კოალიციაში, ისე უფრო ფართო კოალიციურ შეთანხმებაში. გაჩნდა ასეთი ლოგიკური შეკითხვა, ხომ არ ემზადებიან რესპუბლიკელები კოალიციიდან გასასვლელად? ახლა ცოტა ხნის წინ ამავე გამოშვებას ჩვენ მოვისმინეთ პარლამენტის თავმჯდომარის მოსაზრება, რომელიც ამბობს, რომ რესპუბლიკელები ბოლოები იქნებიან, ვინც კოალიციას დატოვებენ. ეს გასაგებია, ეს სურვილი. თუმცა იკვეთება თუ არა კონკრეტული თემები? თუ გასაგებია, ალბათონო ნინო. გასაგებია, კი ბატონო, თუმცა მე მაინტერესებს, რა არის ის კონკრეტული თემები, რის გამოც თქვენ ეს ინიციატივა გაგიჩნდათ? სად არის ის ძირითადი ხაზები, რომელთან დაკავშირებითაც თქვენ სავარაუდოდ გეკნებათ ხოლმე განსხვავებული პოზიცია კოალიციის სხვა შემადგენლებისგან განსხვავებული? გუშინდა დღეს პარტიის ორი წამყვანი ფიგურა, პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე და პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი საუბრობენ სწორედ იმაზე, რომ მთელი სულისკვეთება არის კავა უმჯობესოდ, მეტი დემოკრატიულობა არის მთელი სუფლების კოალიციის მეტი ეფექტურობის მომტანი და ჭირდება მეტი დემოკრატიულობა იმ გამოწვევების დაძლევას, რის წინაშე ჩვენ ვართ. ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის საფუძვლები არის ქვეყანაში, ამას ჭირდება სერიოზული რეალიზება. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ მეურვეობა, სპეცსამსახურებისა, თვითმართველობებზე თუ სხვა სტრუქტურებზე, ასევე გუბერნატორებისა თვითმართველობებზე, ეს უნდა დავტოვოთ წარსულში. ეს წარსულის გადმონაშთია, ეს ავტორიტარული დაძლეული რეჟიმის გადმონაშთია. სამცხე-ჯავახეთსა და ქვემო ქართლში მეტი პოლიტიკა შესატანი, ამ მხრივ გაცილებით უკეთაა საქმე თვითმართველობის არჩევების შემდეგ 2014 წლის ზაფხულიდან, მაგრამ მეტია შესაძლებელი. თვითმართველობა ნიშნავს იმას, რომ შეერი გამგებლები კი არ ავირჩიე ჩვენ 50%-იანი ბარიერი და მერებით, არამედ თავრობამ უნდა შეასრულოს ის ვალდებულებები, რაც აიღო კანონის წინაშე, რომ საშემოსავლო გადასახადი უკვე გაყოფილი უნდა იყოს. არის ბევრი საკითხი. სუსი არ არის პოლიტიკის სუბიექტი. სუსს აქვს თავისი საქმეები. რესპუბლიკელები იმდენად პასუხისმგებლიანი პოლიტიკური ძალა ვართ, რომ ჩვენ არ გაურბივართ ამაზე ლაპარაკს, იმიტომ რომ ჩვენ ვსურს ჩვენი ხელისუფლების წარმატებულობა, ეფექტიანობა და ამიტომ სწორედ კოალიციის თვისობრივ გაუმჯობესებაზე არის ორიენტირებული ჩვენი ინიციატივა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ინიციატივა ადრე თუ გვიან იქნება გაზიარებული, ჯობია ადრე ვიდრე გვიან, რომ პროცესები ქვეყანაში ისე მიდის, ქართულ პოლიტიკაშიც პროცესები ისე მიდის, რომ ბუნებრივად მაინც ასე მოხდება დარჩენილ ორ წელიწადში, რაც ჩვენ გვაქვს მანდატი, ჩვენს პარტნიორებთან ერთად ჩვენ წარმატებით უნდა დავასრულოთ აი ამ მანდატის ფარგლებში ჩვენი ერთობა. დავით ბერძენიშვილი პასუხობდა ცხენში.